აი ამ ადგილზე არის ჩაფიქრებული ამ ახალი ბიბლიოთეკის მშენებლობა, ხოლო აქ მოეწყობა გვერდზე სივრცე, სადაც ახალგაზრდები შეძლებენ დაისვენონ, წაიკითხონ, იმუშაონ, ანუ თანამედროვე სივრცე იქნება მოწყობილი ამ ტერიტორიაზე, თვითონ ბიბლიოთეკაში ძალიან ბევრი ადგილი იქნება გამოყოფილი, მათ შორის სამკითხველოები, მათ შორის საკონფერენციო სივრცეები, ასევე შემეცნებითი ხასიათის ღონისძიებებისთვის ჩასატარებელი სივრცეები, სადაც ჩვენ სტუდენტებს ექნება ლექციების მერე თავისუფალი დრო გაატარონ, აი ამ წიგნის კითხვაში პრეზენტაციებს დაესწრონ და ასე შემდეგ. ეს მხოლოდ შენობა არ იქნება, გარშემო იქნება რეკრეაციული ზონა, ასე ვთქვათ, აქვე იქნება ახალგაზრდული სივრცე, ახალგაზრდული ცენტრისთვის გამოყოფილი და წიგნადი ფონდი ცალკე, საცავი იქნება თავისთავად ცხადია მიწისქვეშა სართულზე განთავსებული საცავი წიგნადი ფონდი თავისი პირობების დაცვით, რომელიც აუცილებელია თანამედროვე ბიბლიოთეკას კონდეს და ასევე შიდა ინტერიერში იქნება თავისთავად ცხადია გამოყოფილი სხვადასხვა სივრცეები. მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ბიბლიოთეკა მოითვლის რამდენიმე ასეულ ათას ეგზემპლარს და ეს არის უნიკალური გამოცემა. მათ შორის მე-16, მე-17, მე-18 საუკუნის რარიტეტული გამოცემა, რომელიც ცალკე ფონდად არის, რარიტეტულ ფონდად არის შესული ამ ჩვენს წიგნად ფონდში და ჰქონდა ძალიან დიდი ოცნება, რომ გორის უნივერსიტეტს ჰქონოდა, როგორც აი ამ დიდი ტრადიციების სასწავლებელს, უკვე 80 გადაცილებულია ჩვენი უმაღლესი განათლების კერა, ამ ტრადიციული კერა ჩვენს ქალაქში და მინდოდა, რომ ჰქონოდა მას შესანიშნავი ბიბლიოთეკა სივრცე, სადაც თითოეულ პროფესორს, თითოეულ სტუდენტს ექნებოდა სრულყოფილი მუშაობის, სრულყოფილი კვლევითი საქმიანობის შესაძლებლობა. სადაც წიგნებია განთავსებული, ეს შენობა გორის ძველი ციხის შენობაა, ძველი ციხის ნაგებობაა, საკმაოდ მოძველებული, საკმაოდ ამორტიზებული და გადაუწყვეტეთ, რომ მის ნაცვლად აშენდეს ახალი ტიპის შენობა და სხვადასხვა გორის უნივერსიტეტს ეწვია განათლებისა და მეცნიერების მინისტრი ბატონი მიხეილ ჩხენკელი, რომელმაც დაანონსა ამ ბიბლიოთეკის მშენებლობა. მოგეხსენებათ, რომ სამინისტრო დაგვეხმარება ამ ბიბლიოთეკის აშენებაში. ძალიან ბევრი პრობლემების წინაშე იდგა გორის უნივერსიტეტი და თითქმის ყველა კორპუსის რეაბილიტაცია მოახდინეთ და ყველა კორპუსი მოიცავით და ახლა გადავედით უკვე ეზოს რეაბილიტაციაზე. აქ ასათვისებელია რიგი ადგილები, თუმცა მინდა გითხრათ, გორის უნივერსიტეტს გააჩნია საკუთარი საცდელი ვენახი, ასე ვთქვათ, მისი უცმედესობის ლოცვა-კურთხევით გაშენდა 120 დასახელების ძველი ქართული ჯიშის ყურძენი არის გაშენებული, ძველი ქართული ჯიშის ვაზი, რომელიც მოკრებილია საქართველოს ყველა კუთხიდან, სხვადასხვა ჯიღაურას სანერგიმეურნეობიდან გამოგიგზავნეს ეს არაჩვეულებრივი ჯიშები და მე ვფიქრობ, ძალიან სახალისოა ხოლმე შემოდგომით სტუდენტების ჩართვა და პროფესორ მასალების რთველში, რომელიც გორის უნივერსიტეტის ვენახში იმართება. გარდა ამისა, ჩვენ ბიოლოგებისთვის გამოყავით ასევე საცდელი ნაკვეთი და გვინდა, რომ სკოლის მოსწავლეებმა თავიანთი კუთხეები გააკეთონ აი ამ საბუნებისმეტყველო მიმართულებით, ვინც მუშაობს და მათი ჩართულობა გაუზარდოთ. ასევე თითეული გოჯი მიწა აქ აი ამ სივრცეში, როდესაც ბიბლიოთეკა აშენდება, იქნება ათვისებული და გამოყენებული ჩვენი როგორც სამეცნიერო, ასევე შემეცნებითი მიზნებისთვის.